წმინდა ეფრემასური სწავლანი სიტყვა ანტიქრისტეზე ნაწილი პირველი მე უმცირესმა უმდაბლესმა ცოდით სავსე ეფრემა როგორ შევძლო თქმა უთქმელისა ის რაც ჩემს ძალებს აღემატება მაგრამ ვინაიდან დიდად მოწყალე მაცხოვარ მოუწიგნურების განაბრძუნო და მათი მეშვეობით ყველგან გააცისკრონა მორწმუნეები მაშასადამე ჩემს სიტყვასაც შეძენს იგი სრულ სიცხადეს როგორც ჩემი თქმელის ისე ყველა მსმენელის დასამოწურა და სულიერი სარგებლის მოსაპოვებლად მაშ გულის ტკივილით შეუდგები საუბარს სულ თქმასა და უხრას გავამრავლებ რადგანაც ამას სოფლის ახსასულზე ვისაუბრებ და იმ უსირცხვილო საშინელ გველს ვახსენებ თელ ცისქვეშეც რომ შეაზანზარებს და შეაძრწუნებს შიშ სულ მოკლეობასა და საშინელ ურწმუნოებას ჩაუნერგავს ის ადამიანებს გულებში და სასწაულებს ნიშებსა და საშინელებებს მოახდენს ვიდრე სტუნებამდე უკვე თუმცა ვითარ შეუძლეს რჩეულთა მათც ყველა საცდუნებს იგი ცრუ სასწაულებითა და ნიშებით წმინდა ღმერთის დაშვებით მიიღებს გველის ძალაუფლებას სოფლიოს საცდუნებლად რადგან ამა სოფლის უღმერთობა და უწესობა ყოველგვარ ზრახვას გასცდება და ყველგან ყველანაირი საშინელება მოხდება დიახ კაცთა მოდგმის უკეთურების გამო დაუშვებს ყოვლადწმინდა მეუფე რომ მთელი მსოფლიო განსცადოს ბოროტმა სულმა რადგან ასე ისურვებენ ადამიანები ღმერთს განუდგებიან და ბოროტ შეიყვარებენ უდიდესია ღვაწლი ძმებო იმ ხანებში მეტადრე მართლმორწმუნეთათვის მაშინ როდესაც გველი ნიშებსა და სასწაულებს აღასრულებს დიდი ძალაუფლები და ღმერთად გამოცხადდება საშინელ ზმანებებში ჰაერში იფრენს და ყველა ეშმაკი ამაღლდება მის წინაშე როგორც ანგელოს მტარვალი ძლიერი ხმით იღრიალებს იერს შეიცვლის და უზომოდ შეაძრწუნებს ყველა ადამიანს ვინ მოიზიდავს თავს ვინ დადგება მაშინ მტკიცედ ურყევად ვის ექნება თავის სულში სარწმუნო ნიშანი ღვთის მხოლოდ ჩობილი ძის ჩვენი უფლის წმინდა მოსვლისა როდესაც იხილავს გამოუთქმელ მწუხარებას ყოველი მხრიდან რომ იპყრობს ყოველ სულს რადგან ვერავითარ ნუგეშსა და სიმშვიდეს ვერ პოულობენ ისინი ვერც ხმელეთზე ვერც ზღვაზე და ვერსად ვინ დადგება მტკიცედ როცა იხილავს რომ შფოთსა და მღელვარებას მოუცავს მთელი მსოფლიო ყველა გარბის რათა მთას შეაფაროს თავი ერთნი შიმშილით კვდებიან მეორენი ცვილით დნებიან წყურვილისაგან და არავინ არის მწყალობელი ვინ დადგება მტკიცედ შეურყევლად როდესაც იხილავს რომ ყოველ ადამიანს ცრემლის დის ღაწვებზე და ძლიერი სულის შთაგონებული სხვებს ეკითხება არიზღა სადმე დედამიწაზე სიტყვა იღმრთისა და მას მიუგებენ აღარსად ვინ გადაიტანს იმ დღეებს ვინ მოითმენს მოუთმენელ მწუხარებას როდესაც იხილავს აღრევას ხალხებისა დედამიწის კიდეებიდან რომ დაიძრებიან მოჭარბებული მტარვალის სანახავად და ბევრი მადგანი თაყვანს სცემს რამას შეძრწუნებული ამოიძახებს შენ ხარ ჩვენი მხსნელი